ჩვენ დავასრულეთ კიდევ ერთი შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა დაწესებულების დეინსტიტუციონალიზაციის პროცესი. ამჯერად საუბარია მარტყოფის პანსიონატზე. ამ მიზნით ჩვენ საქართველოს სხვადასხვა რეგიონში გავხსენით 8 ახალი მცირე საოჯახო ტიპის სახლი, სადაც უკვე განთავსდა და ბინადრობს 48 ბენეფიციარი. ჩვენ ვստუმრეთ ახალ სოფელში მდებარე მცირე საოჯახო ტიპის სახლს, სადაც ცხოვრობენ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანები, რომლებიც აქამდე მარტყოფის პანსიონატში ცხოვრობდნენ. დეინსტიტუციონალიზაციის პროცესის ფარგლებში ისინი გადმოვიდნენ კეთილმოწყობილ ოჯახური ტიპის გარემოში. სახელმწიფო ზრუნვის სააგენტო მომავალშიც გააგრძელებს მუშაობას იმისთვის, რომ ყველა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირს ჰქონდეს შესაბამისი საცხოვრებელი გარემო და თანაბარი უფლებები უზრუნველყოფილი.